Ama ჯოთ მენიკროს გუდაშვილი ვარ და ამიდან მოახსენოთ სერიოდენ რამ ქართულიანი სადა ლიტერატურის შესახებ. ამე დაბადებული ვარ საქართველოში და ვამაყობ ჩემი კულტურით და ასევე ლიტერატურით. დღეს მინდა რომ დაგკითხოთ მცირედი ცნობილი პოემიდან, შოთა რუსთაველის პოემიდან თოქის თავსინი. დავიწყებ შესახებ. რომელმა შექმნა სამყარო ძალითა მიზლიერითა, ზეგარმო არსმისულითა, ნაზესით მონაბერითა, ჩვენ კაცთა მოგსა ქვეყანა გვაქვს უთალავი ფერითა, მისგან არს ყოვლი ხელმწიფე სახითა მის მიერითა, ღმერთო ერთო შენ შექმნ, სახე ყოვლი სატანისა, შენ და მიყარე ძლევა მეც დათრგუნვად მე სატანისა, მომეც მიჯნურთა სურვილი სიკვდიმ დეგა სატანისა, ცოდვათა შემსუბუქება მუნ თანაცა სატანისა. დიდი მადლობა, შეხვედრამდე.